გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ერთი პატარა ახსნა-განმარტება ვიდეო მინდა ჩავწერო იმის შესახებ, რომ ჩემ პროდუქციასთან დაკავშირებით წამოვიდა ასეთი თავდასხმა. ზოგიერთი აქ მომუშავე ის ადამიანები, რომელიც მე კონკრეტულად ვინმეს სახელს და გვარს არ ვასახელებ, რომლებიც რომ მუშაობდნენ მაგალითად ძველ პროდუქციაზე. ეხლა მე რო შემოვიტანე ეს ახალი პროდუქცია, Formbellas Butterfly ჩაი და კაფსულები ერთად, აი ამ პროდუქციასთან დაკავშირებით არის ასეთი თავდასხმა, რომ თვითონ და თვითონაც შეუძლიათ ნებისმიერ დროს შემოიტანონ, წავიდნენ ფაბრიკაში და ასე შემდეგ. ასეთი რაღაცა არ არსებობს, ჩემო კარგო ადამიანებო. ეს პროდუქცია მხოლოდ და მხოლოდ არის ჩემთან და ჩემს რამოდენიმე წარმომადგენელთან. თუ სხვასთან მსგავს პროდუქციას იყიდით და ჩემი წარმომადგენელი არ იქნება, ვისთანაც შეიძენთ პროდუქციას, აუცილებლად რა საიტზე შეიძენთ, მესენჯერით დაუკავშირდებით თუ ტელეფონის ნომრით დაუკავშირდებით, აუცილებლად ეს ყველა მონაცემი გააკონტროლეთ და შეინახეთ. აი მაგალითად აგერ წერია Formbella Official-ის ჩემი ყველა გვერდი აწერია Facebook-ი, TikTok-ი, Instagram-ი, WhatsApp-ი, YouTube-ი, ყველაფერი აწერია მეგობრებო. ეს იმიტომ გავაკეთე მე ასე, რომ ჩვენსა და მომხმარებელს შორის იყოს მჭიდრო კონტაქტი და თუ რაიმე დასჭირდება ნებისმიერ დროს, დღე, ღამეს და საათს მნიშვნელობა არ აქვს, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა დროებია. ამიტომ ნებისმიერ დროს შეუძლია მომხმარებელს დამირეკოს, მომწეროს და მკითხოს. და პლუს ამას, კიდევ ერთხელ ყურადღებას ვამახვილებ იმის შესახებ, რომ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება იმას, ვისგან შეიძენთ პროდუქციას. მე ამჟამად ვთანამშრომლობ, მყავს წარმომადგენელი ქუთაისში, სამტრედიაში, თბილისში და კიდე მყავს რამოდენიმე წარმომადგენელი იქეთ-აქეთ, რომელიც რომ ნებისმიერ შეუძლია ნებისმიერ კუთხიდან, ნებისმიერი ქვეყნიდან შეკვეთა აიღოს, მაგრამ ისე რომ ჩვენგან შესყიდული პროდუქცია იყიდოს და მერე იზარალოს თვითონ ის 20 ლარია თუ 15 ლარია თუ 30 ლარი და გაყიდოს იმის ხათრით, რომ თვითონ მასაც აქვს, ან დადოს ჩვენი პროდუქცია და ჩვენი პროდუქციით გარეკლამდეს თვითონაც, ეს არის ფარშივი მეგობრებო. პროდუქცია კი არაა ფარშივი, არამედ ვინც რომ მოგყიდის ამ პროდუქციას, ის პიროვნება არის ფარშივი, იმიტომ რომ ყიდულობენ ჩვენგან. ეხლა მაგალითად ვიღაცამ იყიდა ჩემგან, შეუკვეთა ორი ცალი პროდუქცია და იყიდა. რად გინდაო, ხო არ ვეკითხები მე ამას. ეს მიაქვს მერე დებს იმ სხვა მის პროდუქციებთან ერთად და ამ ჩვენი პროდუქციით არეკლამებს მის პროდუქციას. ასეთი რაღაცა არ არის ჩემო მეგობრებო, ამიტომ თუ რაიმე მსგავს შეხვდებით, შეგიძლიათ პირდაპირ კონტაქტზე გამოხვიდოთ ჩემთან. ჩემი ყველა მონაცემი არის აქა დატანილი. ამიტომ ძალიან გთხოვთ ყურადღებით იყავეთ. მადლობა დიდი. ბევრ მინუს კილოგრამებს გისურვებთ. ძალიან გთხოვთ ვიდეოს გამოწერაც და დალაიქებაც არ დაგავიწყდეთ Facebook-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე და YouTube-ზე. მადლობა, კარგად იყავეთ.